დიდება უფალს. მეტიც ღირსები ვართ. გვაპატიე უფალო. გვაპატიე უფალო, რომ მიგატოვეთ. დავივიწყეთ ენა მამული სარწმუნოება. გვაპატიე უფალო. გვაპატიე უფალო, რომ მიგატოვეთ. ჩვენი ბავშვები გავათახსირეთ. გვაპატიე უფალო. გვაპატიე ღმერთო. გვაპატიე ღმერთო. მეტის ღირსები ვართ, კაცებო. მეტის ღირსები ვართ, კაცებო. ეს არის ჩვენი კაცობა? ეს არის ჩვენი შვილები? მეტის ღირსები ვართ. მადლობა უფალო. მადლობა უფალო ყველაფრისთვის. ქუთაისი, მამაქალაქი. სადახართ, კაცებო? აღარ დარჩა კაცები. ზოგმა რეკლამაში გაყიდა სული, ზოგმა ფულში, ჩვენი შვილები შიშლები დადიან და კაცი შვილი არ არის ხმისა მომღები. ვაი, საცოდავი ქვეყანა, საცოდავი მიწა, საცოდავი დედამიწა. როგორ აიტანოს ამდენი უმსგავსობა, ამდენი უღმერთობა. როგორ აიტანოს ღმერთო? ეშმაკებს დავამსგავსეთ ბავშვები. ეშმაკებს დავამსგავსეთ ბავშვები. ეშმაკებს დავამსგავსეთ ბავშვები და ხმას არ ვიღებთ. საღამოობით ქუთაისში რესტორანში ადგილები არ არის. მატლები დაგრჩებათ ყველას მუსლებში, მატლები, კაცებო, მატლები გვიანინანებთ. არაბები და პაკისტანელები მოვლენ თქვენ შვილებთან, თქვენ ცოლებთან, იმიტომ რომ ამას უშვებთ თქვენ და ხმას არ იღებთ. ჩემი შვილი ამას არ აკეთებსო. შენი შვილის დაქალი აკეთებს ამას, რო იცოდე. და ვერ გაიმართლებ მაგით შენ თავს. ჩემი შვილი ამას არ აკეთებსო. ზუსტად მაგას მოგთხოვს უფალი. ეს რა შენი შვილი არ არის, ში არ ამზადა? ეს რა ქართული დედის ნაშვები არ არის, ში არ ამზადა? მაგრამ არ გინდა. ფული გირჩევნია ღორულად რომ გაიფუყო მუცელი. გააძღე ღორობით, ეგ გირჩევნია. ფეხებზე კიდია ჩვენი ბავშვები, ჩვენი შვილები, ღმერთდავიწყებულები რო დადიან, ფეხებზე კიდიათ. ოღონ გაძღეთ, თქვი არ ამზადებო. ვინ ასწავლის ამას? ვინ ასწავლის ამას, რომ მარტო ეშმაკები არიან ხატებზე, შიშვლები. ფეხები რომ მოუჩან ჩვენ ბავშვებს, ვინ ასწავლის? თქვენ თუ ღმერთისკენ არ მოტრიალდებით და რესტორნებს და ქეიფებს არ გაეშვებით, რა გაქეიფებთ? თქვენ დედა აფეთქებულებო, ჩვენი შვილები შიშვლები დადიან. რა გაქეიფებთ თქვენ საცოდავებო, რა ბიჭო? რა გაქეიფებთ? ყვერებს ვეღარ უყურებთ თავისას უკვე. საკუთარ ყვერებს ვეღარ ხედავთ, იმხელა ღიპები გაქვთ თქვენ დამთხვეულებო. ღორებს ჭამთ და ღორად იქეცით. საცოდავი ქვეყანა თქვენ დღეში, საცოდავი ღმერთის მიწა თქვენ ხელში, ღორების ხელში. წაახდინეთ ენა, მამული, სარწმუნოება, ყველაფერი წაახდინეთ. დაივიწყეთ სიყვარული, დაივიწყეთ სინანული, ყველაფერი დაივიწყეთ. ყველაფერი. ღმერთმა დაგლოცოს. გაიხარე და დედა იმიკას დაგლოცავს, აგერ ქალაქშია გამოსული, ბერია დედაო. მე ვინა ვარ, არ ვიცი, შენ გეხუტუნე სიყვარულის ადამიანი ვარ, ისე ირაკლი მქვია. ღმერთი გფარავდეს დაო. ღმერთი გფარავდეს, შენ გეხუტუნე მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა დაო. მე ვინა ვარ, ხალხი ბერს მეძახის. ვინა ვარ, ვიცი მე, ირაკლი ვარ. დუმილით ქრისტე იყიდება და ქრისტეს ვერ გავყიდით, თქვენ დამპლებო, თქვენ და თქვენ გაყიდეთ საჭმელში. აგერ პაკისტანელებმა ჩაიარა. ეგენი მოვლენ თქვენ შვილებთან, თქვენ დედებთან, თქვენ ცოლებთან. გაზეხით ჭამას დაიწყებთ. თქვენ შვილებს რო გაათახსირებენ თქვენ წინაშე და ყაბულს იქნებით. თქვენ ნახეთ რა მოგივიდეთ. თქვენ ნახეთ რა მოგივიდეთ ამისთვის. რო დადუმებულები რო ხართ. მილიონრებო პარლამენტში ანათემა თქვენ სულებს ყველას. ვისთვის აგროვებთ ფულებს თქვენ სასოდავებო? ჩვენი შვილები შიშვლები დადიან. ვისთვის აგროვებთ ფულებს? ცოდვები არიან, ზამია პატრონი არ ყავს ქვეყანას, ეშმაკზე მიგვყიდენ. ცოდვები არიან, ეგენი ჩვენი შვილები არიან. მარტო ეშმაკები დადიან, შიშვლები, ზამია, ხატებზე ნახეთ, დაცემული ანგელოზები. მარტო მაგენს მოუჩანთ ფეხები. ეგერ საწყალი გოგო წითელ თმებში არის სიგარეტს ეწევა. ა ჩვენი შვილები, კაცი შვილი არ არის, ხმის ამომღებე, რა თუნდა? საღამოს რესტორანი აქვს ქუთაისის ბოლოში გამზადებული ხორს. წავა იტყვის დიდ გრძელებს. ღმერთო, გვიშველე და გვაპატიე. ვიტყვი პირველ ფსალმუნს. შეხედე როგორ იწყება პირველი ფსალმუნი. ნეტარი არც კაცი. თქვენ ნეტარები ვერ იქნებით, ღორებო, ყვერებს ვერ ხედავ თავისას. მაგღიპები ყველა მატლებათა ჩირქებად გექცევათ. იცოდეთ ეგ თქვენ? ნეტარ არც კაცია, რომელი არა მივიდა ზრახვასა, უღრთოთასა და გზასა ცოდვილთას არა დადგა და საჯდომელსა უსჯელოთას არა დაჯდა. არამედ ჯულსა უფლისას არს ნებაი მისი და ჯულსა მისას რახავ იგი დღე და ღამე და იყოს იგი ვითაცა ხე დანერგული თანაწარსა დინელსა წყალთასა რომელმან გამოცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისი არა დასვივენ და ყოველივე რა იცაყოს წარემართოს მას არა ესრე უხთონი არა ესრე არამედ ვითაცა მტვერი რომელი აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა ამისთვის არა აღდგნენ უღრმთონი სასჯელსა სასჯელზედაც ვერ ამოხვალ თქვი არ ამზადებო ღორებო მარხვა დაიწყეთ ბოზებივით სახეს ნუ იშიშვლებთ შვილებს გვიკლავენ რა გეპარსებათ სასოდავებო მარხვის დრო დაგვიდგა არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა რამე თუ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი უხთოთაი წარწყმდეს. აი რა დღეში ვართ. ბავშვები არიან ცოდვები, თქვენ შობელ ძაღლებო, ბავშვები, დედები, რას დავამსგავსეთ. მამაო არა ვარ, ძამია მე მამაო უფალი გვყავს ჩვენ. მამაოს ნურავის ნუ ეძახით, მაგენი შეფეთქილი კუბუები არიან. ბარე ორი არამზადა არის, მიდის წმინდანი წესიერი კაცი, მამაოს ეძახის და იგი შეფეთქილი კუბუა. და აყიდიებს სახკარს ბოზი რამდენს გაუპატიურებია წესიერი ქალი ასე შეფეთქილი კუბოები არიან მაგენი ყველა ვინც დაიბრალა უფლის სახელი და მამა უწოდა თავისას თქვა ქრისტემ ერთი მამა გყავთ თქვენო და არა ნურავის ნუ უწოდებთ თქვენ მამასო მით უმეტეს მაგენს არ ამზადებთ შეფეთქილ კუბოებს გაპარსულები დადიან ტაძრებს კეტავენ ტირის ღვთისმშობელი ჩამკეტენ ბოქლომი დამადვესო ტირის ქრისტე ბოქლომი დაადვენ ჩემ ჯვარსო უფალი ტირის გამომკეტენ კედლებშიო ანათემა თქვენ ყველას ამის გამკეთებლეს საბჭოთა კავშირში არ კადრულობდნენ მაგას ხარება ღიად იყო სულ პეტრე პავლოვის ეკლესიაში ღამის 2 საათზე შევდიოდი ეხლა ბოქლომის სადებს ბოქლომს ადებენ სატანები ანათემა თქვენ ყველას ანათემა თქვენ ყველას ანათემა თქვენ ყველას არ ამზადებო ყველას არ ამზადებო. კარგით, აღარ მეყოფა ცოდვის ყურება. ვადიდოთ უფალი, დამძიმდა გული. ვადიდოთ, უნდა გავაგზავნოთ რომ აქვს კიდე ფსალმუნების საკითხავი. ვადიდოთ უფალი. დედა გვიტირა ეშმაკმა, დედა გვიტირა ეშმაკმა, კაციშვილი არ არის ხმის ამომღები. არა ენა, არა მამული, არა სარწმუნოება, ზაბოჟნიკი და პარტნოი ყველა გახდით ბლატნოები, თქვენ ბოზებო, რა გებლატავება თქვენ ძაღლის შვილებო, ტრაკები დააყენეთ ყველამ და იცოდეთ თქვენი საქმე მარტო, მორჩილად იმუშავეთ ხმას ნუ იღებთ და ღმერთს ეცით პატივი და უფლის შიში იქონიეთ, თქვი არ ამზადებო თქვენ. რა გებლატაება თქვენ ბოზებო, ჩვენ თქვენი შვილები, შიშლები დადიან, რომელ კაცობაზე ლაპარაკობ, თქვი არ ამზადებო. კაცისთვის ხელი არ გაქვთ, გაწვნენელი ყველაფერში ფულს ითხოვთ. თქვენ ძაღლებო, თქვენ. ფსალმუნი მესამე. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენნი და მრავალნი აღდგეს ჩვენზე და ღმერთო, მრავალთა რქვან სულსა ჩვენსა არ არის ცხოვრებაი მისი ღვთისა მიერ მისისა, ხოლო შენ ღმერთო მწე ჩემ და ხარ, დიდება ჩემდა და ასამაღლებელ თავისა ჩემისა, ხმითა ჩემითა უფლისა მიმართ ღაღად ვყავ და შესმა ჩემი მთი წმინდით მისით. მე დავწევ და დავიზინე და განვიღზე რამე თუ უფალი მწე მეყო მე არა შემეშინოს მე ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარე მომიცვეს მე. აღდე ღმერთო გვაცხოვნე უფალო ჩვენო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი რომელი გვემტერნეს ჩვენ ამაოდ. ტბილნი ცოდვილთანი შენ შევმუსრენ უფლისაი არ ცხოვრებაი და ერთსა შენსა ზედ არს კურთხევაი შენი დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და მრავალჟამიელ. ფსალმუნი მეექვსე. უფალო, ნუ გულისწყრომითა შენითა მამხილებ. ღმერთო, ნუცა რისხვითა შენითა მსწავლი მე. მიწყალე მე ღმერთო, რამე თუ უძლურ ვარ. განკურნე უფალო, რამე თუ შემიძრწუნდეს თვალნი ჩემნი და სული ჩემი შეძრწუნდა ფრიად და შენ ღმერთო ვიდრემდის მოიქეც უფალო იხსენ სული ჩვენი გვაცხოვნე ღმერთო წყალობისა შენისათვის რამე თუ არ არის ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ ანუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღიარო შენ დავუშვერი მე სულ თქუმითა ჩემითა დავბანო მარადღა მეცხედარი ჩემი სრემითა ჩემითა სარესელი ჩემი დავალთო განრისხდა გულისწყრომითა თვალი ჩემი განმკბთი მე ყოველთა ზედა მტერთა ჩემთა განმეშორენით ყოველნი მოქმედნი უჯულოებისანი ჭეშმარიტად რამე თუ შეესმა უფალსა ხმაი ტირილისა ისმინა უფალან ვედრებისა ჩემისა ღმერთო ლოსვაი შენი შეიწყნარა. მადლობა ღმერთო. ცხვენოდენ და შეძრწუნდენ ყოველი მტერნი ჩვენნი მართლ უკუნ იქცე და ცხვენოდენ ფრია და თუად დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და მრავალჟამიელ. ფსალმუნი მერვე. უფალო, უფალო ჩვენო ვითარ საკვირველ არს სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა რამე თუ ამაღლდა დიდად შვენიერება შენი ზესკნელსათა პირითა ყრმათა ჩვილთა მწოვართაითა დაამტკიცე ქებაი მტერთა შენთათვის რაითანსა დაიხსნა მტერი იგი და შურის მგებელი რამე თუ ვიხილე ცანი ქმნულნი თითა შენთანი მთოვარე და ვარსკვლავები რომელ შენ დააფუძნე რაი არს კაცი რამე თუ მოიხსენე მისი ანუ ძე კაცისაი რამე თუ მიხედავ მას დააკლე იგი მცირედ რაიმე ანგელოსთა დიდებით და პატივითა გვირგვინოსან ჰყავ იგი და დაადგინე იგი ზედა ქმნულ სახელთა შენთასა ყოველივე დამორჩილ ქვეშე ფერხდა მისთა ცხოვარი და ზროხაი ყოველივე მერმეცა და პირუტყვნი ველისანი ფრინველნი ცისანი და თევზნი ზღვისანი რაოდენი ვლენან ალაგებსა მას ღვათასა უფალო ღმერთო ჩვენო ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და მრავალჟამიელ. ფსალმუნი მეთორმეტე. ცხოველებად გვაქციენ ქუჩაში ვჭამთ საჭმელს სირცხვილი იყო ქუჩაში ჭამა სირცხვილი იყო ქუჩაში ჭამა რაც დავგვამსგავსა ეშმაკმა სირცხვილი იყო ქუჩაში ჭამა რაც დავემსგავსე სირცხვილი იყო სირცხვილი. ფსალმუნი მეთორმეტე. გვაპატიე ღმერთო, აპატიე ჩვენ მამეში, გვაპატიე უფალო. ვიდრემდის უფალო დამივიწყებ მე სრულიად ვიდრემდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩემგან ვიდრე ვისთვის დავისხნე ზრახვანი სულსა ჩემსა და სალმობანი გულსა ჩემსა დღე და ღამე ვიდრემდის ამაღლდებოდის მტერი ჩემი ჩემზე და მოიხილე შეგესემინ ჩემი უფალო ღმერთო განანათლე თვალნი ჩემნი ნუ უკუე დავიძინო მე სიკვდილ ნუ სადა თქვას მტერმან ჩემან მრე ვეყავ მას მაჭირვებელნი ჩემნი იხარებდნენ შე თუ ვიზრა. ხოლო მე წყალობასა შენსა ვესავ, იხარედეს გული ჩემი მაცხოვარებითა შენითა, უგალობდე უფალსა კეთილის ყოფილსა ჩემსა და ვაქებდე სახელსა უფლისასა მაღლისასა. ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად. ლოცვა მეფესი. ისმინე ღმერთო სიმართლისა ჩემისაი, მოხედენ ვედრებასა ჩემსა, ყურად იღე ლოცვისა ჩემისაი, არა ბაგეთაგან ზაკულთა, პირით შენით განმართლებაი ჩემი, გამოვედი და თვალთა ჩემთა იხილეთ სიწრფოებაი. გამოსცადე გული ჩემი, განიხილე ღამე, გამომაყურვე მე და არა იპოვა ჩემთანა სიცრუე, რაით არა იტყოდეს პირი ჩემი საქმესა კაცსასა, სიტყვათათვის ბაგეთა შენთასა მე დავისვენ გზანი ფიცხელნი, დაამტკიცენ ფეხნი ჩემნი ალაქთა შენთა, რაით არა შემიბრკუმენ სვლანი ჩემნი. მე ღაღად ვყავ, რამე თუ ისმინე ჩემი ღმერთო, მოყავ ჩემ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩემთაი. საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთა, ხდომთაგან მარჯვენისა შენისათა, და მისე მე უფალო ვითარსა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთასა დამიფარო მე, პირისაგან უხდოთა ისა, რომელი მაჭირვებდეს მე. მტერთა ჩემთა სული ჩემი მოიცვეს და სმელით ვსი შეიყენეს. პირი მათ იტყო და ამპარტავნებასა, განმაგდეს მე და ესე რა მომიცვეს მე, თვალნი მათ ყვნეს დადრეკილ ქვეყანას. შემრაცხეს მე ვითარსა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითარსა ლეკვი ლომისაი, იყოფებინ რაი ფარულთა, აღდექ უფალო უსწრვე მათა, დააბრკოლენ იგინი და იხსენ სული ჩემი უხდოთაგან მახვილი შენი, მტერთაგან ხელისა შენისათა უფალო, მცირეთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მათსა და საიდუმლოთა შენთაგან, რამე თუ აღივსო მუცელი მათი, განძღეს შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათთა. ხოლო მე სიმართლითა ვეჩვენო პირსა შენსა, განძღე გამოჩინებასა დიდებისა შენისასა. აგერ მალე პაკისტანელები ჩვენზე მეტი იქნებიან. თქვენ გაძეხეთ რესტორნებში ღორებო, გაძეხით ღორებო რესტორნებში, რა გექეიფებათ თქვენ საცოდავებო, რა გექეიფებათ, რა გექეიფებათ ჩვენი შვილები ქალებს გველეშაპები ახატიათ ბაყვებზე, ვაი საცოდავო ქვეყანა, სადღა არიან კაცები, ღორებად გვაქციე და ღირსები ვართ. ღრუტუნი გვაკლია, მაგრამ კი ვღრუტუნავთ უკვე სათვეგზელოებში. გვაპატიე ღმერთო. სარმონი 22. უფალმა მწყსოს და მე არა იმაკლდეს. მწყემსე ღმერთო და ჩვენ არა იგვაკლდეს ჭეშმარიტად. ადგილსა მწვანვილსა მუ დაგვაკვიდრე ჩვენ, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამოგზარდე ჩვენ. მოაქციე სული ჩვენი და გვიძღოდე გზათა სიმართლისათა სახელსა შენთასა უფალო. ვიდოდი ღათუ შორის აჯდილთა სიკვდილისათა, არა შემეშინოს ბოროტისაგან, რამე თუ შენ ჩემთანა ხარ ღმერთო. კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამათ ნუ გეშინის მცეს. განმზადე წინაშე ჩემსა ტაბლაი, წინაშე მაჭირვებელთა ჩემთა, განაპოხე ზეთითა თავი ჩემი და სასურმელმან შენმან დაამათრო მე ვითარსა ურწყულმან. წყალობაი შენი უფალო, თანამავალ მეყავ მე და ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩემისათა დამკვიდრება ჩემ და სახსა უფლისასა განგრძობასა დღეთასა. ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად. გოდება მთავრობას. მშვიდობა როგორ არ უნდა, მშვიდობა როგორ არ უნდა გასკდეს გული მართლა ამდენი სიმართლის მოსმენის მერე. ზრდიდება უფასი, ღმერთო გამოდით კაცებო, დედა გვაქვს ნატირები, გამოდით ქუჩაში, მიხვედოთ შვილებს რა გეკეიფება თქვენ სასწოთავებო, თქვენზე ნაკლები მოკეიფე და ძველი ბიჭი ვიყავი, პირველი ძველი ბიჭი ვიყავი. ჩვენი შვილები შიშვლები დადიან. რა გეკეიფებათ? გოდება მთავრობას. ყველა არამზადას. უფალო ვიამბორები შენ ფეხთა სავარს. დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა. ყველა ძალოვანი მამხილებინე აღვირში მამები. ხვამსა ზედა ამსხვრიე მათი სულები. აგზნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ხრისა, შვილთა ტანჯვა ოჯახებში მათა ძეთა და იგზნონ ღმერთი ყოველისა შენისა. პაკისტანელმა გაიარა ლოცვა მომპარა. უფალო ვიამბორები შენ ფეხთა სავარს. დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა. ყველა ძალოვანი მამხილებინე აღვირში მამები. ხვამსა ზედა ამსხვრიე მათი სულები. აგზნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ხრისა. შვილთა ტანჯვა ოჯახებში მათა ძეთა. და იგზონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა, კანდელი უბნელი ცოდვისა, ცეცხლი მოხვიე სულებსა მასა ღმერთს განდგომილსა. ღვენთე მათი ძარღვები, აბღავლე უფალო მტერი შენი, შეგვიბრალე ღმერთო, ღმერთო ნუ გტანჯავ ამ ურჯულოთა ქართველთა, სული შენი ძალი შენი მოგვეც ღმერთო, რათა ასფიცა სული დაიძლოს და განდიდეს სახელი შენი, მათი თესლი. ვასილისკოს მოდგმა მათი, გაწყვიტე ღმერთო ცეცხლის ჭირით კუპრით დამატლე მათი ნააღვირალი, მოდგმა მოუნანიებლისა პრეზიდენტისა. არ რამზადა თურქებთან რო წავიდა საქართველოს გამარჯვების დღეს. არ რამზადა პრეზიდენტისა, მოდგმა მოუნანიებლისა პრემიერისა, ჩემი სეხნიისა არ რამზადა არაბებზე რო გაცვალა მამული და სარწმუნოება. მოდგმა მოუნანიებლისა დეპუტატებისა დანამებისა, წეულები იყავით ყველა მილიონრებო. მოდგმა მოუნანიებლისა მინისტრებისა, თურნავებისა, დავითაშვილებისა, ყველა გვაროვანისა. მოდგმა მოუნანიებლისა მოსამართლისა ტყვილიწონისა. მოდგმა მოუნანიებლისა ექიმისა ფიცტეხილსა. მოდგმა მოუნანიებლისა გაპარსულისა მღვდლისა, ტაძრის ოქლომზე დამკეტველისა, დამყიდველისა სანთლისა, მღვდლისა. ვინაიდან მოვლენილი არიან უფლით წყემსად ქვეყნისა საქართველოსა, რამე თუ იციან ესმით ხედავენ და ჩადიან ბოროტს. ანათემა მათ სულებს. ყველაფერ მათ ბოროტ მოდგმას ანათემა უფალო. ეხლა ვთქვათ 51 ფსალმუნი მაგ კუდიანების დასამხობად. რადმე იქადინ უკვეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარადღე. ზუსტად ასე აკეთებ თქვი არ ამზადებო. ზუსტად ასე აკეთებ, ფუფუნებიდან აღარ იცით რა აკეთო თქვენ ღორებო თქვენ. შენ ბიჭო მსოფლიო ჩემპიონი რო ხარ. შენ არის მსოფლიო ჩემპიონი ჩემთან ეგდო სახლში. პირველი პარლამენტი რომ მოვიდა ოცნება და თქვენ გულიზა თავი ჯოჯოხეთში მქონდა გაყოფილი თქვენ რომ მოსულიყავით. თქვი არ ამზადებო. რა გეპარლამენტარება შენ მილიონერო ქოფაკო ვერ ათრიე შენი იგენი რა ქვია სიმძიმეები. ეშმაკი შეგიჭამს მომავალს იცოდე იგი შენ. ეშმაკი შეგიჭამს მომავალს მე ფულში გაყიდეთ სინდისი და ნამუსი თქვენ ღორებო თქვენ. სინდისი და ნამუსი გაყიდეთ ფულში კაი კაცი იყავი და პარლამენტში დაჯექი. ანათემა თქვენ სულებს არ რამზადებო. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარადღე სიცრუესა ზრახავს ენაი შენი. შენი ირაკლი სეხნია არ რამზადა პიტალო. შენ სისხლში დაიბანენ წმინდანები ხელებს იცოდე იგი შენ. წინასწარმეტყველება ასეთი. სიკვდილს მოიზებნით და არავინ არ მოკლავთ. სიკვდილს ინატრებთ და არავინ არ მოკლავთ. თქვენ ნახეთ რა მოგივიდეთ ერის ღალატისთვის. არ რამზადებო თქვენ. და თქვენ ვითომ კაცები რო ხართ და ჟურნალისტები რო ხდებით. აი თქვენ სასუდავებო თქვენ რეკლამაში რო ყიდით არხებს. აი თქვენ ბოზებო თქვენ იგივე მამონჩიკები ხართ ყველა. მათხოვრებო თქვენ. კაცები იყავით და ჟურნალისტები გახდით ეხლა. თქვენ გადაცემას ვერ ნახავ, ისე თქვენ ბოზებო რეკლამა თუ არ გამოაჭინეთ, მაგ რეკლამა შეგიჭამთ დედებს და ცოლებს, თქვენ სასწოდავებო, თქვენ სიტყვას ფულში ყიდით, ბიჭო, თქვენ გეხებათ ყველას. თქვენ გეხებათ ყველას, ძაღლებო, ვითომ რო კაცობ და რეკლამებით აავსეთ თქვენი არხები. ჩათლახებო თქვენ. ხმა არ ამოიღოთ კაცობაზე, ბიჭო, თქვენ ბოზებო. და წვერებით იარეთ, თქვენ დამპლებო, თქვენ. ფული დააყენეთ ღმერთს ეწინ, რეკლამას გვაჩვენებთ, ახანე წესიერად ვერ შეხედავთ თქვენ არხებს, თქვენ არ ამზადებო. ფულზე გახართ მოწადინებულები, ანათემა თქვენ ჩათლახსულებს. ხელახლა ვიტყვი 51 ალბომს. რადმე იქადინ უკედურებითა ძლიერი უჯულოებასა მორრადღე სისრუესა ზრახავს ენაი შენი ვითარსა მახვილი აღლესულ ყავს შენ ზაკვაი. აი ასეთი არამზადები ხარ. შეიყვარე სიბოროტე უფრო ის სახიერებისა და სიცრუე უფრო ის სიმართლისა სიტყვისა. შეიყვარე შენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენაი მზაკვარი. ამისთვის დააგამხვა შენ ღმერთთან სრულიად, აღფხურას და განხადოს შენ საყოფელთაგან შენთა და ძირნი შენი ქვეყანით ცხოველთაით. თქვენ შვილებს ელის ჯოჯოხეთი თქვენი დადებილებული ფულის გული და თავებისთვის. თქვენ შვილებს მეცხრე თაობაზე გადადის ცოდვა. თქვენ დეგენერატებო, თქვენ მიხვდეთ იქნება ამას. იხილონ მართალთა და შეეშინოს და მასე და იცინოდიან და თქვან. ასე დაქცინებენ სულ მალე თქვენი ბოზობის გამო. შენ სეხნია ჩემო. შეარამზად არაბებზე ყიდით ქვეყანას ფულში ხო? ვაი თქვენ რა მოგივიდეთ? ხალხი როგორი გაქცევას მოინდომეთ და ქვეყანა ვერ გაიქცევით. როგორც ოცნება რომ მოდიოდა და ომი რო იყო. გაქცევას ვერ მოასწრებთ, ჩაგხოცავენ ყველასაც. თქვენ წმინდანები თქვენ სიხში ხელებს დაიბანს. თქვენ ნახეთ რა მოგივიდეთ. ერის ღალატვისის და ნამუსი და სინდისი რო შეცვალეთ ფულში. თქვენ ნახეთ რა მოგივიდეთ. დაცინიან კაცები. აჰა ესე რა კაცი, რომელმან არა ყო ღმერთი მწემისა. ღმერთი არ გინდათ ხო? არამედ ესვიდა იგი სიმრავლესა, სიმდიდრისა მისისასა და განძლიერდა იგი ამოებითა თვისითა. თქვენი ფული ამაოებაა. მატლებად გექცევათ ყველა თქვენი სიმდიდრე, იმიტომ რომ მიწიერ სიმდიდრეს აგროვებთ და ჩვენ უფალთან ვაგროვებთ სიტყვას და ღვთაებას. ხოლო ჩვენ ვითარცა ზეთისხილი, ნაყოფიერი, სახსახ მთისასა, ვესავთ ჩვენ წყალობასა, ღრმთისასა, მარადჟამს. აღიარო შენ ღმერთო რამე თუ ყავ და დაუთმო სახელსა შენსა რამე თუ ტკბილ არ წინაშე წმინდათა შენთათა. მეუფეებო, ქუსლებს დაგაჭრიან, თქვენ ბებერო კუდიანებო, ბარეორო, მილიონრები რო ხართ. მოინანიეთ მუხლებზე დადეკით და ილოცეთ ღიპებით ყვერებს რო ვერ ხედავთ. თქვენ რა მოგელით ნახავთ, აგერ თქვენზე არის მოსული მეფე დავითი. თქვენ რა ქუსლების დაჭრა თქვენთვის სანატრელი იქნება, თქვენ ძაღლებო, მილიონრები ხართ, ეგეა თქვენი ბერობა? თქვენ არ ამზადებო თქვენ? ნახევარი მეუფე ოფიციალური მილიონერია, გონია. ნახევარი მეუფეები ოფიციალური მილიონრები არიან, ხალხო. ეგეა მათი ბერობა? ღმერთმა გიშველოთ, ხალხო, ღმერთმა, მაგრამ თქვენ ხალხი არა ხართ. თქვენ ეს მაგზე შეყვარებულები ხართ. მიწიერი სიმდიდრეები მოითვისე, დაარქვი საკუთარ თავის მეუფეები. პატრიარქს მიღაბია აკარით მის ირგვლივ, თქვენ დაამპლებო, თქვენ ტრუსიკებს იკრავთ სახეზე. შიო, შენ რომელ კაცობაზე უნდა ილაპარაკო, რომელი წმინდანი გინახია? ნიფხავაკრული, ბიჭო, შენ გეუნები, შიო. შენ კედელთან მიგაყენებს სტალინი. გაიგე? კედელთან მიგაყენებს სტალინი და მიგაცხრილავს. დაგაცვლის რას წვები იქნება წმინდა საქართველოში. არ რამზადა და შენ სისხლში უნდა დაიბანონ წმინდანებმა ხელები. იმიტომ რომ შენ ნიფხავი აიკარი სახეზე, უფლის ხატება დაგმე. ანათემა შენ. ანათემა შენ სულს. არ რამზადა. ფულის გულიზა დაგმეთ უფალი თქვენ ყველას მოკითხავენ, ყველას გამხელენ. კაცები და ყველა გასაქცევს მოინდომებს საქართველოდან ვერცაც ვერ გაიქცევით. დიდება უფარს, მებოდადებო დროებით, წავედი ახლა მე სხვა ლოცვები მაქვს კიდე. მსოფლიოზე ვკითხულობ ლოცვებს, ხალხს ნიფხვები ააკარით სახელზე, ნევსები გაუკეთეთ თქვენ სატანებო თქვენ. ნევსები გაუკეთეთ თქვენ სატანებო თქვენ. მეუფეებმა სახალხოთ სატანის ნევსები გაიკეთა. კი ვარ დედანაპირები, ერთი ეგერ არის იქეთ სამეგრელოსკენ რომ მიდი ერთი მეუფე დაესია მატლები და კიბო. ყველას მაგივე დაგემართება თქვენ არ რამზადებო ყველას. აგერ კიდე 64 ვითომზევი დაკეტილი ტაძარი და ქვევით ჯოჯოხეთი. საბჭოთა კავშირში ვინ გაბედავთ ამის სანასწრაფქვები რო გახსნილიყო დაგწამლენ ხალხი. შეხეს ზევით ტაძარი. საბჭოთა კავშირში ძინავდათ გამყიდველებს აფთიაქში. ყველაფერი ნატური იყო. ამგემნა დაგწამლენ ქიმიური საჭმელები. ამგენი საჭმელი ხო წელიწადი რო დადო არ გაფუჭდება. და საბჭოთა კავშირში ისეთი საჭმელი ქონდა. არ შეჭამდი ფუჭდებოდა. იმიტომ რომ ნატური იყო. ლიმონას არ დალებდი მეორე დღეს გჯავდებოდა. პივას არ დალებდი ფუჭდებოდა ნატური იყო. ეხლა გვაბალზამირებენ. ცოცხლად გვაბალზამირებენ ედამპლები. გაიგეთ ხალხო რა დღეშია ფულია მათი ღმერთი ფული. მივხვდით ამას გამოდით წესიერებო. გამოდით ქუჩა რა მნიშვნელობა აქვს ვინ ხარ ცხოვრები წესიერი იყავიო? რა მნიშვნელობა აქვს ვინ ხარ გამოდით წესიერი ხო ხარ კაცობა ხო იცი რა არის? მივხედოთ ქვეყანა შვილები არ გადარდებთ? მებოდადებ ბოდიში ლოცვები მეწყება კიდე დროებით მიყვარხართ სიმართლე კაცი გენაცვალე გამოდით ზამია გამოდით გარეთ მივხედოთ ქვეყანას გაგვითახსერენ ქვეყანა დროებით მიყვარხართ საქმიც გააკეთეთ ეს ყველაფერი გავავრცელოთ ნუ გეშინიათ ღვთის სიტყვის ნუ გეშინიათ აგერ რა პაკისტანელები არაბები ბიძინა ეს შენი ფულის გამო მოხდა ასე ეს შენი ფულის გამო მოხდა გვიხაროდა უნივერსიტეტს აშენებ ჩვენზე მეტი დადიან ეგენი ავტობუსში ბიზინა. ეგია შენი უნივერსიტეტი ბიჭო? ეგი შეხვირდი? მაგრამ ოცნებაში გაგვაზრობენ სურს, გაიგეს ხალხო ეგი. ოცნება ეშმაკის არის. კაცს ოცნების უფლება არა აქვს. კაცს ოცნების უფლება არა აქვს, თუ კაცია. დროებით, კარგად იყავით.